დავიწყებ მოლოცვით, გილოცავთ ქართველებო, საქართველო ევროპა. Დღეს ჩვენ ვართ თანამოძიარე მიღწევის რისთვისაც თაობები იბრძოდნენ. Საქართველოს ევროკავშირის წევრობის კანდიდატის სტატუსი აქვს, ევროკავშირის წევრობის შესაძლებლობასთან ასე ახლოს არასდროს ყოფილვართ. Შესაბამისად, ბოლო რამდენიმე საათია ჩვენს ქვეყანაში ევროპული ზეემია. Ქართველი ხალხი დღესასწაულობს მნიშვნელოვან გამარჯვებას. Დღეს 19 საათზე ბათუმში ევროპის მოედანზე მოქალაქეები შეიკრიბებიან და ამ ფორმით საქართველოს ბუნებრივ მშობლიურ გარემოში დაბრუნებას აღნიშნავენ. Ქვეყნის ისტორიაში ახალი ფურცელი იწერება, რას ნიშნავს კანდიდატის სტატუსი ქართველი ხალხისთვის და რას იკეთებს მოუტანს წევრი ქვეყნების მხარდაჭერა საზოგადოებას. Რა მნიშვნელოვანი ღირებულებები აქვს ევროპას და როგორ შეცვლის ევროპული ოჯახის წევრობა ადამიანის ცხოვრებას ინდივიდუალურ დონეზე. დეტალებს ახლა სტუდიის სტუმართან რომა დოლაბერძესთან ერთად განვიხილავთ. მოგესალმები რომა, მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. მოგესალმები და მეც თქვენსავით ესე ომახიანა და ესე ენერგიულად დავიწყოთ, მეც გილოცავთ. Გილოცავთ და ვიმედოვნებ, რომ მალე ვიქნებით ოფიციალური წევრები ევროკავშირის. დავიწყოთ, რას ნიშნავს კანდიდატის სტატუსი ჩვენი ქვეყნისთვის? ოი, კანდიდატის სტატუსი ძალიან ბევრ რამეს ნიშნავს და ეს არის პირველ რიგში ძალიან ბევრი პოზიტივი. ეს ზოგადად რომ ვთქვათ და უფრო კონკრეტულად რომ ჩამოვიდეთ, რომ ბევრ ძალიან კარგ განვითარებას და მაგალითისთვის კარგ ან მინიმუმ უკეთეს განათლების ხარს. სულ მცირე რო ვთქვათ, ხო, ანუ რა მოხდება მომავალში, როდესაც ევროკავშირს კიდევ უფრო დაუახლოვდებით და კიდევ უფრო ევროპელები გავხდებით, კიდევ უფრო მეტად. ანუ აი, ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც პირველი გახსენდება, რა ღირებულება აქვს ყველაზე მნიშვნელოვანი სიკეთე რომელი მოაქვს? ევროპელების ძალიან მნიშვნელოვანი სიკეთე და მნიშვნელოვანი ესეთი ღირებულება არის ადამიანზე ორიენტირება, ადამიანის უფლებებზე და ადამიანების კარგ ცხოვრებაზე. ხო, ანუ მე ძალიან ხშირად ბოლო პერიოდის განმავლობაში ძალიან ხშირად ვყოფილი ევროპის ქვეყნებში, მანამდე საერთოდ, როდესაც სტუდენტობის პერიოდში ძალიან ხშირად მიმოგზაურა, იქ მიცხოვრია გარკვეულ პერიოდის განმავლობაში და ნამდვილად ზუსტად აი 100%-ით ვიცი, რას ნიშნავს ევროპული ღირებულებები, ევროპული ფასეულობები, რა, რომელიც აი თავიდან ბოლომდე ადამიანის კარგად უკეთეს ცხოვრებაზე და უკეთეს პირობებზეა ორიენტირება. მაგალითად, უკეთესი ჯანდაცვა ჩვენ გვაქვს საქართველოს ჯანდაცვა, მაგრამ ევროპაში ბევრად უკეთესი ჯანდაცვა და ბევრად უფრო ხელმისაწვდომია ჩვენი მოქალაქეებისგან განსხვავებით. ხო, ანუ იგივე შეიძლება ვთქვათ განათლებაზე. ევროპაში ბევრად უკეთესია განათლების ხარისხი, ვიდრე ჩვენთან არის და აი მაგალითად ევროპაში საშუალო ევროპელს უფრო იაფად შეუძლია თქო შეიძინოს პროდუქტები, ყოველდღიური, მას შეიძლება ყოველდღიური საჭიროების პროდუქტები, ვიდრე ჩვენ შეგვიძლია მაგალითად საქართველოს შევიძინოთ. საერთოდ ჯამში რო თქვათ, აი მოკლედ შევაფასოთ, ევროპაში და ევროპული ოჯახის წევრობა ნიშნავს უკეთეს ცხოვრებას, უკეთეს ხარისხს, უკეთეს ჯანდაცვას, უკეთეს განათლებას და საერთოდ ჯამში ბევრად მხოლოდ უკეთეს ყველაფერს. აი ინდივიდუალურ ზონეზე რომ განვიხილოთ, ერთი ადამიანისთვის რა შეცვლის ევროპა? ერთი ადამიანისთვის ევროპაში ევროპა ძალიან ბევრ რამე შეცვლის. მაგალითისთვის, თუ ადამიანის უფლებები საქართველოში რაღაც დონეზე დაცულია, ევროპაში ბევრად უფრო დაცულია. ეს არის ქართული ხალხის მიღწევა, მათ შორის სადაც ქართულ ხალხს ჩვენ ახლა კლიპს ხედავთ, სადაც კარგად ჩანს თუ როგორ იბრძოდა ქართველები იმისთვის, რომ კანდიდატის სტატუსი მიგვეღო და მე ვფიქრობ, რომ ლომის წილი სწორედ ქართულ ხალხს მიუძღვის ჩვენი ევროპული კანდიდატის სტატუსისთვის. აი შეგვიძლია გადავალოთ კანდიდატის რა ხდებოდა მანამდე, ვიდრე ჩვენ კანდიდატის სტატუსს მივიღებდით საქართველოში და რა გზა გავიარეთ ქართველებმა. ეს ბოლო ერთი წლის მონაცემები გვაქვს ამოღებული. ხო, გავგრძელებ ჩემს დაწყებულს. ანუ ევროპაში ევროპაში წევრობა და ევროპული, უბრალოდ ევროპული ოჯახის წევრობა ბევრად მეც მოგვიტანს ჩვენ საქართველოსთვის და აი მაგალითისთვის ჩვენთან უბრალოდ ინდივიდუალურ ჩვეულებრივ მოქალაქეს დონეზე რო განვიხილოთ, ხო, აი მაგალითისთვის საქართველოში ჩვენთან პროდუქტი ბევრად უფრო ძვირი ღირს მარკეტებში, ჩვენი შემოსავლებიდან გამომდინარე,
ვიდრე ევროპაში, ხო? ანუ ევროპის ქვეყნებში, ხო, მაგალითთვის სლოვაკეთი რომ ავიღოთ, ხო, ანუ არც გერმანიასავით ძალიან განვითარებულია და არც ჩვენსავით არის, ხო, მაგალითად უფრო ნაკლებ დონეზე. საშუალო დონის ევროკავშირის წევრი ქვეყანა და სლოვაკეთში ბევრად უკეთესად ცხოვრობს ადამიანები, სლოვაკეთის მოქალაქეები, ვიდრე მაგალითად ჩვენ ცხოვრობთ ახლა. იმიტომ რომ მათ უკეთესი განათლებაზე აქვს ხელმისაწვდომობა, უკეთეს ჯანდაცვაზე აქვს ხელმისაწვდომობა, აი ყოველდღიური საჭიროებები ბევრად უფრო იაფია მათთვის და საერთოდ ჯამში, ანუ ესე გამოდის, რომ ცხოვრება ბევრად უკეთესია ევროკავშირში, ვიდრე ჩვენთან ამ მოცემულ მომენტში. შესაბამისად, ჩვენ კიდე უფრო უნდა ვიზრუნოთ და ვიმუშაოთ ამ მიმართულებით, იმისათვის, რომ ჩვენ მივიღოთ ზუსტად ის პოზიტივები, რომელიც ძალიან მჭირდება ცხოვრებაში ადამიანებს. აი, ყველა ასაკის ადამიანს ერთნაირად შეეხება ევროკავშირი. აი, ძალიან საინტერესოა, აი, რა შეიძლება პენსიონერი ადამიანების? ცალსახად და ერთმნიშვნელოვნად. მე უკვე ვახსენე, რომ გარკვეული პერიოდი ევროპაში ვიცხოვრე, მას შემდეგ ევროკავშირის ქვეყნებში მე ვიმოგზაურე და ამის დადასტურება იმით შემძლია, რომ მე გამოცდილება მაქვს და უშუალოდ მინახია, ხო, ანუ ხელით შევხები ვარ და აი შენ მიგრძნია ეს მოცემულობა. მაგალითისთვის პენსიონერებს, ხო, ანუ ჩვენთან თუ პირობითად ეხლა აქვს 100 ევროზე ბევრად უფრო ნაკლები, სადღაც 90 ევრო, ევროკავშირში წევრობის ევროკავშირში წევრი ქვეყნებისთვის დაახლოებით 1000 ევროდან იწყება სადღაც პენსია, რაც ბევრზე ბევრად უკეთესია. ჯანდაცვის მიმართულება პენსიონერებს, ანუ ბევრად უფრო უკეთესი პირობები აქვს და ბევრად უფრო დაზღვეულები არიან. რაც თავარი, ხო, ანუ ბევრად უკეთესი ხარისხი აქვს მათ მომსახურების. ნებისმიერ მიმართულებას, რაც მათ დაჭირდებათ, ხო, ანუ ბევრად უფრო კვალიფიციური სპეციალისტები არიან, თქვათ, უბრალოდ ბევრად უკეთესი ჯანდაცვა აქვთ, იმიტომ რომ თავის დროზე მათ უკეთესი განათლება მიიღეს, იმიტომ რომ მათ უკეთესი ეკონომიკა აქვს, შესაბამისად უკეთესად შეუძლიათ ჯანდაცვის მიმართულებით ტექნიკა შეიძინონ, უნივერსიტეტები, კლინიკები და ასე შემდეგ ბევრად უკეთესი აქვს. შესაბამისად, ანუ მხოლოდ პენსიონერებზე თუ ვისაუბრებ, ბევრად უკეთესი ხარისხის და უკეთესი ცხოვრება ექნება. თქო დღეს მაგალითისთვის მე მსმენია სამწუხაროდ, რომ საქართველოში პენსიონერებს არ აქვთ იმის ნათელი მომავალი, რომ აი წინ საკუთარი თავი უზრუნველყოფილი მედიკამენტებით უზრუნველყოფილი იყვნენ. განსხვავებით ევროპაში და მაგალითად სამწუხაროდ, რომ სხვადასხვა მძიმე სამუშაოებს შეეჭიდნენ იმისათვის, რომ ქონდეთ დამატებითი შემოსავალი, ვინაიდან პენსია არ არის მათთვის. კი, კი, სამწუხაროდ. ანუ მარტივი მაგალითი მინდა გითხრას, რომ სადღაც თვენახევრის უკან მოხდა, მე და ჩემი ოჯახის წევრები ვიყავით ევროპაში, კერძოდ ავსტრიაში, ჩვენ შევედით შუა დღეზე იმ ყავის დასალევად ერთ-ერთ კაფეში, სადაც აღმოაჩინეთ დაახლოებით 80 წლის ძალიან მშვენიერი ადამიანები, მომღიმარი ადამიანები, რომელიც ბარზე ისხდნენ და კოქტეილს მიირთმევდნენ. მარტივი ხარისხი, ხო, საქართველოში ალბათ არც არავის უნახავს. მარტივი შედარება, ხო, ანუ ჩვენ ვესაუბრეთ შემდეგ ამ ადამიანებს და უთხრას, ანუ ჩვეულებრივი საშუალო ავსტრიელი არაფრით განსაკუთრებული სხვებისგან, ხო, ანუ საშუალო ავსტრიელს თავისუფლად შეუძლია კაფეში შევიდეს 80 წლისას, ხო, ანუ არ ვსაუბრობ და უფრო ნაკლებს. და ეს არ იყო, არ არის ამ ქვეყანაში გასაკვირი მიღება. ჩვენთან ეგ ძალიან გასაკვირი ხდება და შემოსავლები არ აქვს სამწუხაროდ ჩვენს პენსიონერებს იმდენ, რომ მაგალითად კაფეში შევიდეს, საღამოთე კოქტეილი მიიღოს ან ყავა დალიოს. მარტივი შედარება, ხო, ანუ ევროპაში ბევრად უკეთესია მხოლოდ აი ამ შედარებით. აი, რომა, მაინტერესებს შენი აზრით, რამდენად სწრაფად ავუღებთ ალყოს ევროპას? რამდენად ავყვებით მათ სისტემას? ჩემი ეს ძალიან კარგი შეკითხვაა და მე ოპტიმისტური მოლოდინით ვარ ამხრივ, იმიტომ რომ ჩემი თაობა და ჩემს შემდგომი თაობები, კიდე მაგალითად დღეს უკვე სტუდენტებამდე რომ მივიდეთ, ბევრად უკეთესად ესმით მათ ევროპელობა.
da ზუსტ ბევრად უკეთესად იციან მაგალითად რას ნიშნავს იყო ევროპელი და მაგალითისთვის მაგალითი შემიძლია მოვიყვან რომ სტუდენტები დღეს ნამდვილად ევროპულად აზროვნებენ ხოლმე შეხება მაქვს ახალგაზრდებთან შეხება მაქვს სტუდენტებთან შეხება მაქვს ჩემს შემდგომ თაობებთან და შესაბამისად ვიცი ანუ ხვდები ვიცი მესმის ზუსტად რასაც ვამბობ ხო ანუ გვაქვს გარკვეული რესურსი იმის თაობებიდან გამომდინარე, ახალ თაობებიდან გამომდინარე, შემიძლია ვთქვათ, რომ ბევრად უკეთესი თაობებიდან გამომდინარე, ბევრად უფრო მალე მივაღწევთ იმ ჩვენი წინ მაჩო ჩვენი წინაპრების ოცნებებს, ავასრულებთ ბევრად უფრო მალე. ვიდრე ვთქვათ, ვიდრე სხვა შემთხვევაში იქნებოდა, ხო, ანუ მე იმის თქვა მინდა, რომ ჩვენ მივაღწევთ მალე ამ შედეგს, ჩვენ უკვე ვართ ევროპული ოჯახის წევრები, მაგრამ აი იმ დონეზე რომ მივიდეთ, მაგალითისთვის სადაც ახლა გერმანია, ავსტრია და ასე შემდეგ, ანუ ჩვენ გარკვეულ დრო ნამდვილად აღჭირდება, მაგრამ ჩვენ ამას აუცილებლად მივაღწევთ. ხოლო რაღაც პერიოდი დაგჭირდება იმისთვის და რას თავარია, კარგი მთავრობები უნდა ავირჩიოთ. თუ ჩვენ კარგ მთავრობებს ავირჩევთ, კარგი პარლამენტი გვეყოლება და გააზრებულ არჩევანს გავაკეთებ, ამ ოცნებას ჩვენ ბევრად უფრო მალე ავიხდენთ და მივაღწევთ ვიდრე სხვა შემთხვევაში. აი საიდან უნდა დავიწყოთ მუშაობა? მუშაობა უნდა დავიწყოთ ყველა მიმართულებით, აუცილებლად. ეს ანუ იმის თქვა არ მინდა რომ ჩვენ ეხლა ნულიდან დავიწყოთ ყველა. არა, საერთოდ არა. ჩვენ რაღაც პერიოდს უკვე მივაღწიეთ, რაღაც შედეგი უკვე გვაქვს და ზუსტად აი ამ შედეგიდან უნდა დავიწყოთ ამ შედეგის გაგრძელება უნდა დავიწყოთ უფრო სწორად და მათ შორის ეგარეს განათლებას, ჯანდაცვას, პოლიტიკას ძალიან მნიშვნელოვანია. ხო, ანუ ევროკავშირი მათ შორის რატომაც არის, ხო, ანუ კარგი და ძლიერი, ხო? იმისათვის, რომ ევროპული ქვეყნების მოქალაქეები პოლიტიკაში ერთვებიან. ისინი არ ამბობენ, რომ მე პოლიტიკაში არ ვერთვები და ეს არ არის რაღაც კარგი. პირიქით, ევროპული ქვეყნების მოქალაქეების დიდი ნაწილი კვლევებით არის დადასტურებული სხვა შორს, რომ ანუ სადღაც 80% მოქალაქეების 80% ჩართულია პოლიტიკაში. ჩვენგან გასხოვებით სამწუხაროდ, ხო? ანუ ესეც უნდა ვისწავლოთ ჩვენ და ესეც უნდა განვითარო, პოლიტიკაში ჩართვა არის ძალიან მნიშვნელოვანი. ეს არ არის რაღაც ცუდი. პირიქით, ძალიან კარგია. ჩვენი ქვეყნის მოქალაქეები არ არიან პოლიტიკაში ჩართულები. არიან აპოლიტიკური ადამიანები, თუმცა ყავს ჩვენ საკმაოდ აქტიური მოქალაქეებიც. სამწუხაროდ არა იმ რაოდენობით, რომელიც მნიშვნელოვანია და საჭიროა, ხო? ანუ ამიტომ უნდა ჩავერთოთ პოლიტიკაში აუცილებლად, ავირჩიოთ უკეთესი მთავრობები, რაც მნიშვნელოვანია და უკეთესი პარტიები. ეს არის გადამწყვეტი მნიშვნელობა. შემდეგ იქ განათლება, ჯანდაცვა, სოფლის მეურნეობა მნიშვნელოვანი წილია. მათ შორის უკვე დარგების მიმართულებით, ხო, ანუ დარგების მიმართულებით უკვე ყველა თავისი მიმართულებით, ყველა თავისი შეხედულები და გამოცდილები ჩაერთვება ალბათ. როგორ ფიქრობ, ყველაზე სუსტი წერტილი სად არის საქართველოსთვის? მე ამ წუთას მიმაშენ, რომ ყველაზე სუსტი წერტილი გვაქვს ორი მიმართულებით და ეს არის განათლება და პოლიტიკა. განათლება, იმიტომ რომ არ გვაქვს შესაბამისი ხარისხი ჩემ და სამწუხაროდ და პოლიტიკა, იმიტომ რომ განათლებიდან არის გამომდინარე. განათლება თუ არ გვაქვს კარგი ხარისხი, შესაბამისად ჩვენ ვერ ხვდებით პოლიტიკაში რა უნდა ავირჩიოთ და სწორი ნაბიჯი რომელი მიმართულებით გადავდგათ, ხო? ანუ მე არ მინდების მარტო არ ტირაჟირებ, მაგალითად აი პრომოუშენს, ანუ როგორ ქვია, ანუ პოლიტიკაზე არ მაქვს საუბარი. ყველაფერი განათლება, ჯანდაცვა, სოფლის მეურნეობა პოლიტიკის შემადგენელი ნაწილია. ოღონდ განათლებიდან გამომდინარეობს ის შემთხვევა, თქვათ, რა არჩევანი უნდა გავაკეთოთ. ჩემი აზრით ორი მიმართულება აქვს სუსტი: განათლება და პოლიტიკა. აი შენი აზრით რა დრო დაგჭირდება იმისთვის, რომ ის ცვლილებები განვახორციელოთ, რაც უკვე წევრობისთვის არის აუცილებელი? ეგ დამოკე მე ასე მგონია, რომ ევროკავშირმა რეკომენდაციები არა ამთავრობას მისცა განსაკუთრებით. არამედ პროევროპულ მთავრობას, ანუ ევროპული ხედვით მთავრობებს მისცა რეკომენდაცია. მე უფრო მგონია, რომ შემდეგ მთავრობებს მისცა რეკომენდაცია, ვინაიდან დარწმუნებული ვარ, რომ არ შეასრულებს, თქვათ, ჩვენი მოცემული მთავრობა რეკომენდაციებს. შეკითხვაზე პასუხი რა პერიოდი დაგჭირდება, თუ ჩვენ გვეყოლება ეს მთავრობა, რაც არის
მაღალი ალბათობით საერთოდ არ შესრულდება, დიდი ნაწილი, მინიმუმ დიდი ნაწილი და თუ ჩვენ გვეყოლება პროევროპული მთავრობა, პროქართული, პროევროპული მთავრობა, რომლის მიზანიც იქნება ევროკავშირის წევრობა, ადამიანის უფლებები, ჯანდაც სხვა განათლების ხარისხის და ასე შემდეგ, ძალიან მალე მივახცეთ ამ ყველაფერს. ანუ ეს რეკომენდაციები არ არის ისეთი მოცემულობა, რომ უი ეს რა ნახე და რაღაც რთულია. ნამდვილად არ არის რთული. ამას უბრალოდ ჭირდება, ამ რაღაცის აღსრულებას ჭირდება პრო ევროპული სტილის მთავრობები. აი, ახსენე, რომ თუ კესფარობა იქნება, შესაძლოა არც კი შესრულდეს. ჩვენ იგივე მოლოდინი ჰქონდა, საზოგადოების დიდ ნაწილს იგივე მოლოდინი ჰქონდა, რომ შესაძლოა კანდიდატის სტატუსიც ვერ მიგვეღო ამ პირობებში. ძალიან ბევრი გზა გავიარეთ, მათ შორის იყო კლიპი მომზადებული, სადაც კარგად ჩანს, თუ რა რთული გზა გაიარა მინიმუმ ბოლო ერთ წელში საზოგადოებამ, თუმცა საზოგადოების დიდი ჩართულობის ხარჯზე ჩვენ მივედით კანდიდატის სტატუსამდე. როგორ ფიქრობთ, საზოგადოების როლი ახლა ამ ნაწილში როგორ უნდა გამოიკვეთოს? Ძალიან დროულალი საკითხი წამჭერით თქვენ და ზუსტად ამის თქმა მინდა, რომ ევროკავშირში ძალიან კარგად დაინახეს ის მოცემულობა, რომ საზოგადოება უფრო ევროპულია, ვიდრე მთავრობა. შესაბამისად, ეს საჩუქარი ევროკავშირმა ეს სინამდვილეში საჩუქარი გაგვიკეთა ჩვენ ქართველებს, იმისათვის, რომ ჩვენ მოვინდომეთ და მათ უთხარი, ჩვენ ვაჩვენეთ, რომ ჩვენ საზოგადოება ვართ ევროპული სტილის და ევროპელები ვართ. განსხვავებით მთავრობისგან, ჩემ და სამწუხაროდ, მე ვისურვებდი, მე ამის დიდი სურვილი მაქვს, ლამის ყოველ დღე მესიზმრება, ყოველ საღამოს მესიზმრება, რომ ჩვენ ერთდღესაც გვეყოლება პროევროპული მთავრობა, პროევროპული საზოგადოებით. ეს იქნება უდიდესი, როგორ ვთქვი, ძალა, ენერგია იქნება იმის შესასრულებლად, აი რაც თქვა რეკომენდაციის სახით ევროკავშირმა ჩვენ მოგცა. უმარტივესი იქნება დამიჯერეთ ამის შემდეგ რეკომენდაციებს აღსრულება, შესრულება და იმ ნაბიჯების გადადგმა, რაც საბოლოო ჯამში წევრობას ჭირდება. აი, ასევე მინდა კითხო, რა არის ევროპული სახელმწიფოს მთავარი არსი და საიდან ჩვენ აი თანხმედრა სად გვაქვს მათხრებულებებთან? ორი მხარე უნდა გამოყო, ხო? ანუ აქ ერთი არის საზოგადოება და მეორე მთავრობა. საზოგადოებას უკვე ახსენეთ, რომ ნამდვილად აქვს ევროპული ღირებულებები და ამის ნათელი მაგალითია დამოუკიდებლობის დღიდან დღემდე როგორ იცავს და ერთი ნაბიჯით უკან არ იხევს ადამიანის უფლებების დაცვის მიმართულებით. ანუ ადამიანის უფლებების დაცვა არის მნიშვნელოვანი ევროპაში, ევროკავშირში. ადამიანი არის ნომერ პირველი ღირებულება და მისი უფლებები. შესაბამისად, ჩვენი საზოგადოება, რომლის დიდი ნაწილი, უდესი ნაწილი, სადღაც 80-90% ბოლო კვლევებით ევროპულია, მათაც აქვს ამ ეს ღირებულებები. ეს საზოგადოება, აი სამწუხაროდ მთავრობისგან განსხვავებით, ხო, ანუ მთავრობისგან განსხვავებით, აი ნახეთ თქვენ კლიპში, როგორ ვთქვათ, იქ ხდებოდა დარბევა, არა მარტო ამ მთავრობებს, ამ წინა მთავრობებს ჩემ და სამწუხაროდ, ხო, ანუ ის მთავრობა, რომლისთვისაც მთავარი ღირებულება იქნება ადამიანის უფლება და ადამიანისთვის კარგი ცხოვრების, უკეთეს ცხოვრების და დაცული ცხოვრების სურვილი, თქვენ რო კლიპში აჩვენეთ, ეს არ მოიქცევა. ესეთი მთავრობებია ევროპაში უმეტესწილად, ხო, ანუ 10-დან 9, 9.9, ესე შეიძლება ვთქვა, თითქმის 10 ესეთია. ანუ არანაირი ცემა, არანაირი ცუდად მოქცევა, ხო, ანუ პირიქით ადამიანის უფლებებზე ორიენტირება და სწორება არის ზუსტად ევროპული ღირებულებები და მათ შორის მას მოყვება შემდეგ უკეთესი განათლება, უკეთესი ჯანდაცვა, რომელიც უკვე ახსენეთ და საერთო ჯამში უკეთესი ცხოვრების ხარისხი. აი, მინდა კითხო ასევე, ევროპა ხომ განსხვავებული აზრების თანაცხოვრებაა და ჩვენ რამდენად მზად ვართ მორალურად ამისთვის, რომ ამ ყველაფერს ავყოთ? კი, ევროპა ნამდვილად. ჩვენ მაინც ასე თუ ისე ტრადიციების მიმდევარი ქვეყანა ვართ. ევროპა, აი თქვენ წარმოიდგინეთ და ევროპა ჩვენზე უფრო ტრადიციული შეიძლება იყოს. აი, რომ ნახ, მე მაგალითად ერთ წელი ხო ვიცხოვრე, თქვათ, ევროკავშირის ქვეყანაში და ევროკავშირში და შესაბამისად ისინი ძალიან ტრადიციულები არიან. აი მაგალითად იტალიელები და გერმანელები რო ავიღოთ, ხო, ანუ
ოჯახებში ჩვეულებრივად ხვდებოდნენ, იწვევდნენ ერთმანეთს, სტუმრობდნენ ერთმანეთზე, ზრუნავდნენ და ასე შემდეგ. ანუ საკმაოდ ტრადიციულებს არ ვიტყვი, უფრო მეტიც როგორი ტრადიციულებიც ვართ მაგალითად ჩვენ, ისეთივე არიან ევროპელები და ამ მიმართულებით ჩვენ განსხვავებულები ნამდვილად არ ვართ ერთმანეთისგან, ხო? ანუ და რაც შეეხება განსხვავებული აზრის კულტურას ევროპაში, ეგ ძალიან კარგია, პირიქით უკეთესია. ეს პოზიტივია, ასე შეიძლება ვთქვათ, იმიტომ რომ განსხვავებული აზრი როდესაც არსებობს, ადამიანები შეთანხმებას ცდილობს, მოლაპარაკებას სწავლობს და იმიტომაც არის დღეს განსხვავებული აზრის გამო სხვათაშორის ევროკავშირი დღეს რომ ბევრად უკეთესია სამწუხაროდ ვიდრე ჩვენ ვართ. ხო, ანუ ჩვენაც უნდა ვისწავლოთ, მე მაგალითად ამას ვწავლობ, დღემდე ვწავლობ, აი Facebook-ში პირობითად რო ვთქვა მარტივ მაგალითად მოვიყოლო, მე განსხვავებული აზრის მქონე ადამიანებს არ ვშლი და არც მალავ, იმიტომ რომ საკუთარ თავთან მე ვაღიარე, რომ მე თუ არ ვისწავლი ამას. ეს იმას ნიშნავს, რომ ხოლმე ჩვენ კომფორტ ზონას ვიწყავთ, ჩვენ სოციალურ ზონას. მე თუ არ ვისწავლი იმას, რომ სხვების აზრი გავითვალოთ, მათ შორის ამას შეიძლება მე დისკომფორტ, ჩემში დისკომფორტი გამოიწვიოს, ხო, ანუ მე მხოლოდ ჩავიკეტები ჩემში და ჩემნაირებში, თან სხვების აზრს ვერასდროს საერთოდ ვერ განვითარდები. ამის თმა მინდა და პირიქით მე ამას ვეგუებოდი აქამდე ბევრი წლები და დღემდე ვსწავლობ ამ მოცემულობას. შესაბამისად მე იმედი მაქვს, ჩვენ ყველა ვისწავლით განსხვავებული აზრის პატივისცემას, განსხვავებული აზრის მიღებას და რაც თავარია, ყველა ვისწავლით მოლაპარაკებას, ერთმანეთთან მოლაპარაკებას. ძალიან მნიშვნელოვანია აუცილებლად, რომ ერთმანეთის მოსმენა, მოლაპარაკება და აზრების გაცვლა იყოს როგორც საკანონმდებლო ორგანოში, ასევე საზოგადოებრივმა მოსმენას ერთმანეთს. დღეს, როგორც ვიცით, ასაღნიშნავად იმისათვის, რომ ჩვენ ვიზეიმოთ კიდევ ერთხელ კანდიდატის სტატუსი ევროპის მოედანზე, შენი ორგანიზებით აქცია ტარდება, მოგვიყევი ამის შესახებ, რომ საათი დაიწყება და რა ტიპის ღონისძიებები იქნება და კი ბატონო, ჩვენ სამწუხაროდ ჩვენ ისე ბოლო დღეს მოგვიწია გაცხოვილის მიღება, ვინაიდან დაახლოებით 10 დღის განმავლობაში ჩვენ ამ აქციის დაორგანიზებას ვცდილობდით და ვინაიდან უნგრეთის წარმომადგენლები, უნგრეთის მთავრობა ბოლო წუთამდე ნეგატიური მიმართულებით იხრებოდა, ჩვენ ძალიან გაგვიჭირდა თქვათ ანონსირება და ასე შემდეგ. თუმცა საერთო ჯამში კარგი ამბავი ის არის, რომ მაინც გადაწყდა, მაინც დადებითად მივიღეთ დღეს საღამოს 7 საათზე. სხვათშორის უპრეცედენტო შემთხვევაა, ჩვენ აქამდე საქართველოს მასშტაბით მსგავსი ტიპის აქცია ღონისძიება დაორქვათ არასდროს არ ქონია, ვინაიდან და სამი ქვეყნის წარმომადგენლები დააორგანიზებს დღეს ამ აქციას, სამი ქვეყნის, ჩვენ ქართველები, უკრაინელები, ვინაიდან უკრაინამაც მიიღო კანდიდატის სტატუსი და ბელარუსის წარმომადგენლები, სამივე ქვეყანა ერთად შეხვდებით და ერთად აღნიშნოთ, მათ შორის იმის იმედით, რომ მომავალში ბელარუსიც შემოგვიერთდება და ჩვენი ოჯახის წევრი იქნება, ევროპული ოჯახის წევრი გახდება. ეს არ არის რაიმე პოლიტიკურ ტიპის აქცია, უბრალოდ უნდა აღნიშნოთ, აღსაღნიშნი დღეა, აღსაღნიშნი მომენტია და შესაბამისად ამისთვის გვინდა რომ შევიკრიბოთ, მადლობა გადაუხადოთ ევროპელებს, მადლობა გადაუხადოთ ერთმანეთს და შემდეგ, ანუ საერთოდ ჯამში ეს არის პოზიტივი საზეიმო დღე და ამ ზეიმის, ესე დაორქვათ, ორგანიზატორი არა მხოლოდ მარტო მე, არამედ თავისუფლების მოედნის ფარგლებში, პლატფორმა თავისუფლების მოედნის ფარგლებში გაერთიანებული ადამიანები, რომელიც ნამდვილად კარგ საქმეებს აკეთებენ უკვე და მომავალშიც ვაპირებთ, რომ გავაკეთოთ. მათ შორის არის ერთ-ერთი, არის მათ შორის დღევანდელი შეკრება, რომელიც
პოზიტივზე იქნება მხოლოდ ორიენტირებული. აქ მე ჩაგაკითხო, იქნება თუ არა პოლიტიკური განცხადებები, ვინაიდან საზოგადოების ნაწილს სწორედ ეს არ მოსწონს, იმიტომ რომ თუ კი ხვი ამ ყველაფერს რომ საზოგადოება იკრიბება ზეიმისთვის, მაშინ მათ არ სურთ პოლიტიკური განცხადების მოსმენა იყო ასეთი ევროპული აქციები, რომლებზეც განსაკუთრებით გააჟღებდა რომ არ იქნებოდა განცხადებები, აი რომ გითხრათ, იქნება თუ არა პოლიტიკური განცხადებები. მარტივი პასუხი აქვს ამას, არა, პოლიტიკური განცხადებები ნამდვილად არ იქნება, ვინაიდან უკვე დადგენილია გამოსვლელთა სია და როგორც უკვე ვახსენე, ეს იქნება მხოლოდ პოზიტივზე სწორება და პოზიტივზე ორიენტირება. ჩვენ ბევრად უფრო მასშტაბურად აღნიშნავდით ამას საშუალება რომ კონდეს, მაგრამ ჩვენ უბრალოდ მოქალაქეები ვართ და იმ ფარგლებში ვახდენთ ამ დღის ორგანიზებას, რაც ჩვენ მაგალითად შეგვიძლია. შესაბამისად, მარტივი პასუხია, პოლიტიკური განცხადები არ იქნება. და საბოლოოდ რომ შევაჯამოთ ჩვენი შეხვედრა დღევანდელი, რა მნიშვნელობას ატარებს კანდიდატის სტატუსი ჩვენი ქვეყნისთვის და რამდენად მნიშვნელოვანი იყო ეს კუშინდელი გადაწყვეტილება? აი რო შეოდარო ხო, მაგალითად პირველად მე რო 20 წლის უკან წავედი მაგალითად ევროპაში, იქ მეორე ვინხარ საერთოდ, რა როგორ აღმოჩნდით, ანუ საერთოდ არ გვიცნობდნენ და მე ესე ძალიან თავაწეული 20 წლის უკან ვერ ვიყავი მანდამაინც, მაგრამ დღეს ეს ბევრად მისკამი და რომ ბევრად უფრო თავაწეული ვარ, ბევრად უფრო გასწორებული, როგორ თან ბევრად უფრო ამაყად ვარ დღეს წარმოდგენილი და ნამდვილად მეამაყება ეს შემთხვევა, ეს კანდიდატის სტატუსი და კიდევ უფრო ვიამაყებ იმ მომენტით, როდესაც ევროკავშირის უშუალო წევრები გავხდებით. ეგ რა საოცრება იქნება და ძალიან პოზიტივია. კიდევ ერთხელ გილოცავ, კიდევ ერთხელ ულოცავ საზოგადოებას, დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენი გადაცემის სტუმარი და გისურვებ რომ საუკეთესო ჩაიაროს დღევანდელმა ზეიმმა და მე კიდევ ერთხელ მოუწოდებ მოსახლეობას რომ აუცილებლად გავიდნენ და იზეიმონ ასეთი მნიშვნელოვანი ისტორიული დღე ჩვენს ქვეყანაში. მადლობა თქვენ. მე კი მაყურებელს შევახსენებ რომ ჩვენი გადაცემის სტუმარი რომა დოლაბერიძე იყო.